წარმოგიდგენთ. ისლავოცკში ეთნიკურ ნიადაგზე მოკლული გიაელიკაშვილის ახლობლებს ქრონიკა რუსეთში ესაუბრა. 19 წლის ქართველის ნათესავები ამბობენ, რომ ელიკაშვილის მკვლელობის ერთადერთი მოტივი ეთნიკური წარმომავლობა იყო. გამოძიება საქმეზე ჯერჯერობით ერთი პიროვნება ყავს დაკავებული, მაგრამ გავრცელებული ინფორმაციით დანაშაული კისლავოცკის ცენტრში 15-მდე ადამიანმა ჩაიდინა. საქმის ახალი დეტალები ნახეთ ვაშა მიქაძის სიუჟეტში. კისლავოცკში მოკლული ახალგაზრდების ახლობლებს 1 მაისის გამზირზე ყვავილები ამ დრომდე მიაქვთ. ქართველი და სომეხი მეგობრები ქალაქში დღეს დაკრძალეს. 21 ივლისს დატრიალებულ ტრაგედიაზე ადგილობრივებს საუბარი უჭირთ. ემოციების გარეშე დღეს არც კისლავოცკის მერის პრესკონფერენციას ჩაუვლია, რომელმაც მოსახლეობას სიმშვიდისკენ და ეთნიკური კონფლიქტის თავიდან აცილებისკენ მოუწოდა. მინდა მწუხარება გამოთქვა და მივუსამძიმრო მოკლული ახალგაზრდების ახლობლებს. ახლა მთავარი სიმშვიდეა. მომხდარის გამო შოკში ვართ. ქრონიკამ გაარკვია, რომ კისლავოცკში წამებით მოკლული ქართველი 19 წლის გია ელიკაშვილია. ის სანქტ-პეტერბურგიდან საკურორტო ქალაქში ბებიასთან საცხოვრებლად ცოტა ხნის წინ გადავიდა. ელიკაშვილი სომეხ და ყარაჩაელ მეგობართან ერთად ერთ-ერთ კაფესთან იმყოფებოდა, რა დროსაც მათთან უცნობი პირები მივიდნენ, შეურაცხყოფა მიაყენეს და ცემა დაუწყეს. კაზაკების და რუსების 15-კაციანმა დაჯგუფებამ სომეხი ახალგაზრდა ადგილზე მოკლეს, ქართველს კი ყელი გამოჭრეს. ელიკაშვილის ახლობლები ეთნიკურ ნიადაგზე ჩადენილ მკვლელობაზე მიანიშნებენ და სამართალდამცავების დუმილი აეჭვებთ. ვერსიები ბევრია, მაგრამ ჯერ არავინ არაფერი იცის. მას ყელი გამოჭრეს. გია სანქტ-პეტერბურგში ცხოვრობდა, ცოტა ხნის წინ კი ბებიასთან გადმოვიდა. ის დღეს დაუკრძალეთ, ძალიან რთული ვითარებაა. როგორც ვიცი, დამნაშავეების ნაწილი უკვე დააკავეს, თუმცა პოლიცია ამ ეტაპზე ვერსიებს ასაიდუმლოებს. ეთნიკური მოტივით მკვლელობა რუსმა სამართალდამცავებმა ძიების პირველივე ეტაპზე გამორიცხეს. თუმცა სტავროპოლის მხარის შინაგან საქმეთა სამართველოში დღეს დაადასტურეს, რომ 15-კაციანი დაჯგუფების წევრები კაზაკებთან ერთად რუსი ახალგაზრდებიც იყვნენ. მათგან დაკავებული მხოლოდ ერთია. მიმალვის დროს ეჭვმიტანილები ერთ-ერთ პოლიციელს მანქანით დაიჯახნენ, რის გამოც სისხლის სამართლის საქმე პოლიციაზე მუქარისა და თავდასხმის მუხლითაცა აღძრული. დაკავებულია ერთი პიროვნება, 23 წლის სტუდენტი კრასნოდარის მხარიდან. ძიება აგრძელებს მოკვლევას და მუშაობას სხვა პიროვნებების დასაკავებლად. წინასწარ სხვა გარემოებებზე საუბარი ნაადრევია. ასევე საქმე აღძრულია პოლიციელის დაზიანების მუხლითაც. დამნაშავეები დადევნების მომენტში სამართალდამცველებს წინააღმდეგობას უწევდნენ და მანქანით მიმალვას ცდილობდნენ. ერთ-ერთი მათგანი პოლიციას შეგნებულად დაეჯახა. ჩვენ ყველა ფაქტს ვიძიებთ. რატომ გაუსწორდნენ ასე სასტიკად რუსეთში განსხვავებული ეროვნების ახალგაზრდებს? ამ კითხვაზე პასუხი გია ელიკაშვილის დაჭრილმა მეგობარმა იცის. მას სავანტყოფოდან რამდენიმე დღეში გაწერენ. ამ დროისთვის დაჭრილის მდგომარეობა სტაბილურია. მას 2 რთული ოპერაცია ჩაუტარდა და აპარატიდან მოიხსნა. პაციენტი ნელ-ნელა გონზე მოდის. რუსეთში ქართველების მკვლელობის საქმეს კარგად იცნობს ოლეგ პამფილოვი. ჟურნალისტი ამბობს, რომ პუტინი საზოგადოებაზე გავლენის მოხდენას ნაციონალიზმით და ფაშიზმით ცდილობს. როგორც კი პუტინი ხელისუფლებაში მოვიდა, მან ქვეყანაში სიძლულის ენა დანერგა. ხალხს სხვა ერების მიმართ ზიზღი გაუჩინა და ეს იმისთვის გააკეთა, რომ საკუთარი ძალაუფლება შეინარჩუნოს. პროპაგანდამ შედეგი გამოიღო. ჩვენ ვხედავთ აგრესიას და პუტინის რეჟიმი ამ ყველაფერს არათუ ებრძვის, პირიქით მხარს უჭერს და სხვადასხვა ორგანიზაციებს აფინანსებს. გამოძიების ინფორმაციით, კისლავოცკის შხუბში მონაწილე ყველა პირის ვინაობა უკვე დადგენილია და სამართალდამცავები მათ დაკავებაზე მუშაობენ. ადგილობრივი მედია საშუალებები არ გამორიცხავენ, რომ დაჯგუფების რამდენიმე წევრი სკინჰედი იყოს.